1980 წლის დეკემბერში მინესოტას შტატის ერთ ქალაქში გვიან საღამოს 19 წლის ჯინ ჰილარდი თავისი ავტომობილით სახლში ბრუნდებოდა, როდესაც გზაში ავტომობილი გაუფუჭდა. უამინდობის გამო ნაკლებ მოსალოდნელი იყო, რომ შველელი გამოჩენილიყო, ამიტომ ჯინმა გადაწყვიტა, რომ -22 გრადუსიან ყინვაში ფეხით წასულიყო თავისი მეგობრის სახლში, რომელიც ამ ადგილიდან 3 კილომეტრის მოშორებით ცხოვრობდა. ჯინმა გზაში ძალიან იწვალა, ქარი და ყინვა მას გადაადგილებას ძალიან უძნელებდა. მიუხედავად ამისა, მეგობრის სახლამდე მაინც მიაღწია, თუმცა სახლის კარამდე მისასვლელად ძალები აღარ იყო და სახლის წინ უგონოდ დაეცა. ყინვის გამო მისი მეგობრის ოჯახის წევრები ეზოში დილამდე არ გამოსულან და შესაბამისად 6 საათის განმავლობაში არავის შეუმჩნევია სახლიდან 4 მეტრის მოშორებით დავარდნილი უგონოდ მყოფი გოგონა. დილი 7 საათზე სახლიდან მისი თვალები გახელილი იყო დარჩენილი. უოლემ ჩათვალა, რომ ის უკვე მკვდარი იყო, თუმცა აღმოაჩინა, რომ ჯინს პულსი ისევ ესინჯებოდა და თავისი მანქანით საავადმყოფოში მაინც წაიყვანა. ერთ საათში ისინი უკვე საავადმყოფოში იყვნენ. ექიმები ფიქრობდნენ, რომ ჯინი უკვე განწირული იყო, მას გულისცემა წუთში 8-12 ჰქონდა. სხეული კი გაშიშებული და მთლიანად გაყინული, კანი იმდენად გამაგრებული იყო, რომ ექიმებმა ნემსის გაკეთება ვერ მოახერხეს. მისი თვალები სინათლეზე არ რეაგირებდა. ერთადერთი, რაც ექიმებს შეეძლო, იყო, რომ გაყინულის გოგონა თბილი პაკეტით შეეფუთა. რამდენიმე საათის შემდეგ ექიმებმა შეამჩნიეს, რომ ჯინის თანდათანობით სიცოცხლის ნიშნები უბრუნდა, გაიზარდა მისი გულისცემა, დაიწყო ზედაპირული სუნთქვა. გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ კი მან თვალებიც გაახილა და დაილაპარაკა. პირველი, რაც მან მოითხოვა, ჭიქა წყალი იყო. ეს ნამდვილი სასწაული იყო, გოგონა ნელ-ნელა სიცოცხლის უბრუნდებოდა, თუმცა ექიმები მაინც თვლიდნენ, რომ გაყინვის გამო მას ქვედა კიდურების ამპუტაცია დასჭირდებოდა. რეანიმაციაში ჯინმა ერთი კვირა გაატარა. 3 დღის შემდეგ, რაც ის საერთო პალატაში გადაიყვანეს, ჯინმა უკვე დამოუკიდებლად გავლაც შეძლო, თვენახევრის შემდეგ კი საავადმყოფოც დატოვა. გასაოცარია ის ფაქტიც, რომ თუ რამდენიმე ზედაპირულ იარას არ ჩავთვლით, ჯინს მოყინვისგან არანაირი კვალი არ დარჩენია და მთლიანად გამოჯანმრთელდა.